მე დავარქმევდი ამას უსიყვარულობას. ყველა ადამიანს ხო აქვს რაღაცა უნდა, აი ბავში რო დარბის რაღაც 10 წლის ბავში, მაგას უნდა რაღაც ან მამასთან კონტაქტი, ან დედასთან, ან ის მოფერა. კი, მესმის ის სწავლობს, შრომობს, რომ შენ გეცვას, ჭამო და გეძინოს, მაგრამ რაღაც აკლია. და აი როგორც კი რაღაცის დანაკლის იღებს, ეგრევე უკან და ერთ საფეხურით უკან მოდის და ხვდება, რომ არ მინდა ამ ყველაფერს მე თვითონ შევივსე. მარტო ოჯახიდან არ მოდის რა. ეს მერე უკვე წრეც ეგეთი გყავს უკვე. უკვე რო გადიხარ, უკვე აღარ მეგობრობ ისეთ ხალხთან, ვისაც აი სახლში რომ მიდიხარ და აი რომ მიდის დედაკოცნის ეფერება, იქ მამას ფეხბურთზე მიყავს. აი ეგეთ ხალხს უკვე ერიდები. მესმის. იმიტომ რომ აი ხვდები რომ ეს უკვე აღარაა შენ ნითებში, იმიტომ რომ ის რომ შენ ის დაპატიჟო, ის ამა შენთან ვერ ნახავს. ნუ მერე რა თქმა უნდა უკვე რაც უფრო დრო იზრდები, უკვე წრეც ისეთი გიხდება, როგორიც შენ. მარტო სულების წრე. მარტო სულების წრე.